საგამშვიდობის მეგობრებო, ჩვენისა დაბრუნდით ჩვენს სამზარეულოში. ეს არის გადაცემა მარილი გემოვნებით და ჩვენთან სტუმრად დღეს არის ნათია დუმბაძე. უმოღერლესი, უკარგესი ნათია დუმბაძე. მოგესალმები. როგორ ხარ? კარგად, თავად? მადლობა, კარგად. მიხარია აქ ყოფნა. ძალიან მიხარია რომ გვესტუმრე დღეს შენ. რა შეასაკეთე? ზოგი სტუმარი მოდის ჩვენთან თავის რეცეპტები და რაღაცებს აკეთებს. ზოგი მოდის ისე რომ ჩვენ ვასწავლით აქეთ რაღაცების კეთებას. დღეს მე ვარ მოსული რომ ვისწავლო თქვენგან საუკეთესო ჩახოხბილის გაკეთება. ჩახოხბილი, ეს არის დაგასწარი. ხო, დღეს არის ჩვენი გადაცემის მთავარი კერძი ჩახოხბილი. არის ქართული ტრადიციული კერძი. ფოთოშორის ძალიან მიყვარს. მაგრამ მე თვითონ არასდროს არ გამიკეთებია და დღეს ვისწავლე როგორ კეთდება ჩახოხბილი. მოდით ინგრედიენტები გავიაროთ და გვაქვს ქათამი, ჩახოხბილი რა არის, ანუ სიტყვიდან გამომდინარე, ხოხბით კეთდებოდა თავის დროზე, როცა იყო ხოხობი, ახლა აკრძალულია ხოხბების ხოცვაჟლეტა, მაგრამ როცა იყო ხოხობი შეიძლება. ახლა ჩანასვლა ქათმით, შეგვიძლია ჩავანასვლოთ ნებისმიერი სხვა ფრინველით, იხვი, ინდაური, რომელიც თქვენ უფრო მოგწონთ. კიდე გვაქვს ხახვი, გვაქვს წითელი წიწაკა, მწვანე წიწაკა, გვაქვს ნიორი, პომიდორი, რეჰანი, რაც ჩვენთან რეჰანია, სხვასთან არის ბაზილიკი, ჩვენთან რეჰანია და კინძი ოხრახუში. მაქვს ცოტა სოიო, იმიტომ რომ მიყვარს. სოიოს მე ძალიან ბევრ დამაშერე. კი, ვიხენებ. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და ყველაფერს უხდება. თითქმის რასაც ვწვავ, სოიოში ვწვავ. როცა ვიყენებ სოიოს, ასევე ვიყენებ ცოტა შაქარს. რატო? რა საინტერესოა. აბალანსებს, იმიტომ ძალიან მძაფრი არის, რომ პირდაპირ არ მოდიოდეს ბევრი სოიოს გემო, შეგვიძლია დავაბალანსოთ ცოტა შაქრით. ნებისმიერი соуსი, მით უმეტეს соуსებში, თქმა უნდა. ცოტა ძმარი, მარილი რა თქმა უნდა, წითელი წიწაკა დაგერილი, დაფნის ფოთოლი და ფქვილი და კანაფი. ქათმის დამუშავება. პირველ რიგში, შიგნეულობას ამოვიღებთ, ეს უკვე გავაკეთე, ასევე უკვე რაც გავაკეთე არის, რომ აუცილებლად ეს თმა ყველაფერი რაც აქვს უნდა მოწვათ. შეგიძლია გაზზე არის გაზის ბალონები, სამზარეულოში ამას ხმარობთ ხოლმე, ეს თავი აქვს, პირდაპირ წვა. ნუ, ან როგორც მოგიხერხდებათ. ან ზოგი პუტავს, რაც ძალიან შრომატევადი არის. კიდე ერთი კითხვა მაქვს კარგი. მითხარი. პირდაპირ? პირდაპირ. კანს რატო ვაძრობთ ხოლმე და ვჭამთ მხოლოდ შიგნით რაც დარჩება იმ ხორცს? ვინ აზრობს კანს? რა ვიცი, მე მაგალითად ყოველთვის ვაძრობ და კანს არ ვჭამ და ყოველთვის ეს რაღაცა მითი რაღაცა ეს მოდის რომ აი კანი არ ჭამო, იმიტომ რომ კანში ალბათ ძალიან ბევრი ცხიმია და ამასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით, ცხიმი ყველაზე გემრიელი რაღაცა არის ქათმის. ანუ ვიცი, იჭმევა კარგად, გემრიელად ჩვეულებრივად იჭმევა კანი, არის გემოვნების საკითხი, არის რომ ზოგს ვიზუალ არის საჭმელები. კალორიების საკითხი ალბათ. კი, რაღაცა დიეტურ საკითხებში, სადაც ვიძახით კი, კანი შეიძლება მოვაშოროთ, მაგრამ ისე ზოგადად არც მალნე არის, არც უგემური არ არის, სწორად თუ არის დამზადებული, ძალიან გემრიელი რამე კანიც. ძალიან კარგი, მე ეს მიყვარს უფრო ვიდრე თეთრი ბარკალი. ხო, ბარკალი. ბარკალი ის არის გემრიელი. როგორ ჭრით ბარკალს? ესე იგი, ქათამს აქვს 6 ნაწილი, 2 ფილე, 2 ბარკალი, 2 ფრთა და თავის ხერხემალი, რომელიც ძირითადად ან მთლიანად უწევთ ქათამს. ამაში იყენებთ, ან მე ბულიონებისთვის ვიტოვებ ხოლმე ხერხემალს. ჯერ მოვაჭრეთ 2 ფეხი. ასე უნდა ჩაყვეთ. ბოლომდე? კი, ბოლომდე მიყვები და აქ ხრტილი, ნახე. ცოტა ამოაგდებ, ამოხტება, დანას ჩაუშვებ. დაჭრილი. ამოდის. ამასაც ესე გაშლი. აქ რო რაღაც ის ხტება, ეგ არის ძალიან ხრტილი. აქაც იგივე პრინციპით. იგივენაირად ჩავდივართ ხტილამდე. ამასაც ესე ვატრიალებ, ამოდის. სამოსოს ჩულები. აბა ერთ ფრთას შენ მოჭერი და მეორე მე დამაჭრები. როგორ მოჭრ? მაინტერესებს. არ გაინტერესებს შენ? მარტივად იჭრება. კი, რა თქმა უნდა. სწავლის პროცესი არის. მოდი აქედან გაჩვენე. აი აქ ცოტა ამოტეხილი არის უკვე. აი ესე ჩაჭრი, აქაც ხტილი აქვს. პირდაპირ ამ ხტილს შორის მოხდები. აი, ეს თულია განაცვალე. აბა მოდი ცადო. აბა ნახოთ. ესე? ხტილი იპოვე, დანით უნდა იპოვე, მარტივად უნდა ჩადიოდეს. ცოტა გონი სხვაგან.
ანუ ცოტა უფრო ხმად უნდა შევიდე. შეხედე, არა, პირიქით, მოსადე. გრძნობ გრძნობიდი გრძნობ. ვერ მოვჭერი და თა ვერ მოჭრეს. ვერ. კარგი, მანახე. ასე იგი საბრად სხვა გინდა. და კარგად შევხედოთ, შეიძლება. აი, სხვაგან ვიყავი. სხვაგან ვიყავი. აი, დაუმორჩილებელი ის აღმოჩნდა. ნუ ცოტა დავშალე ჩვენი ის. კი, ცოტა შიგნით არის, ოდი. აშკარა. დანით გრძნობ რა, ძვალს რო ცეგნობ, ცოტა ხახუნობს და ისე. აჰა, გასაგებია. ეხლა ყველაზე ისეთ საინტერესო ქათმის დამუშავების პრინციპი აქ აქვს ესეთი გუნკერდის არე. არეა და აქ არის მოდის ესეთი ხრტილი მთლიანად და მიყვები თვითონ ამ ძვალს ეს ჩაჭრი. საინტერესო ყოველთვის მინდოდა რომ ესე სამზარეულოში მეფუსფუსა და გამომსულდა ძალიან გემრიელი საჭმელები, მაგრამ ამისთვის არასდროს დრო არ რჩება. სამწუხაროა. ეს სიმღერის სურვილმა ჯობა სამზარეულოში მუშაობს. კი, აჯობაა. აბა, მეც მიყვარს სიმღერა ძალიან მომთ. ხო არა? კი. ვარ მიმხდებოდ. პროფესიონალებთან ავდგები. ერთ სივრცეში. ოი, ძალიან დიდი ბოდიში. აი. ვაიმე, რა კაი ფოტო გამოვიდა და ახედე. ქათამი დაჭრილია. ქათამი დაჭრილია ასევე. სად არის? კი, ეს ქათამი შევინახოთ ცოტა ხანი და დავამუშავოთ სხვა რაღაცები. ქათამზე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც უნდა თქვა, სადაც მუშაობდით ქათამთან. ის აუცილებლად უნდა გაირეცხოს კარგად, ახლა რაც გავაკეთე, იმიტომ რომ ქათამი და თეთრი ქათმის ხორცი, ინდაურიც არის ძალიან საშიში ჯანმრთელობისთვის უმდგომარეობაში. შეიძლება დაგამართოს სალმონელა, გორის ხორციც ეგრე არის, ანუ საკონდის ხორცის გარდა და იხვის ხორცის გარდა დანარჩენი ყველა ხორცი საშიშია, ამიტომ გავრეცხოთ, სადაც მუშაობდით, ისე და ისე დანები ყველაფერი და მე ვიმუშავოთ სხვა რაღაცები. კი ბატონო. ეხლა დღე ჭირდება პამიდორი. აჰა. გავიგერო დღეს პამიდორს მაინც რასაც დამაჭრებია. გინდა იმას დაგაჭრევინებ მეც წვრილი უნდა შევიტანო დღევანდელი ჩახოხბილის პაკეტი. ესე იგი, ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ გვინდა რომ იცი რა მტირდება, მინდა რომ კანი მოვაშორო პამიდორს. იცი კანის მოშორო პამიდორი? არა. ცხლი ხოლმე, დადით. აი, ახლა გასწავლი ძალიან საინტერესო ხელს. ვერ მაიცით, ვერ მარიცით. ესე გამიკეთე. პამიდორი. ასე გააკეთე უბრალოდ. ჩავაჯვარედინო? ჩააჯვარედინე. აი, ბატონო. მე მანამდე ავადუღებ წყალს. რაღაცა მეც გავაკეთე. მივხვდი ესე იგი შენ რასაც აკეთებ წყალი იმისთვის აადუღე რომ ეს პამიდორები შიგნით მოვათავსოთ რომ მერე მარტივად მოძრეს კანი. და კარგია. ჭირდება 10 წამი, სადღაც 10-20 წამი, რომ არ გადაგეხაშო პამიდორი. მე მგონი გამიდა. ამოიღე, კი, ამოიღე. ეხლა ეს პამიდორი გვაქვს, ეხლა შეგვიძლია გავაკეთოთ ისეთი რაღაც. პირველ რიგში ჩვენ გვინდა ბაზა ამ соусისთვის, ანუ რა რითიც ვიწყებთ და ვიწყებთ ქათმის შეწვით. იმიტომ რომ ქათამს აქვს ეს თავისი ნამწვი, როცა იწვება, და იმ ნამწვს соуს ვაკეთებ ძალიან გემრიელია და საინტერესო. ესე იგი, გვაქვს ჩვენი ქათამი, ვაცხელებთ ტაფას, ვასხავთ ცოტაზეც, როცა გაცხელდება ტაფა. აჰა. პირდაპირ ავიღოთ ჩვენი ქათამი და ვდებთ ტაფაზე მოვათავსებთ. კიდე გემს, აი გასი. თუ არ შიშხინებს არა კაი. იმიტომ რომ ეს შიშხინი არის აი პირდაპირ როცა იწვევა და კარამელიზაცია ხდება რა. ყველაფერს აქვს რაღაცა შაქრის შემცველობა, ხორცსაც, ბოსნეულსაც. და როცა დებ და წვავ, ეს შაქარი იწვება და იწვევს ამ. ტაფა მოკლედ შიშხინი უნდა დაიწყოს. ძალიან ხო, კი. ცხელი და შიშხინი უნდა გო. აი. ეგ არის. კი ბატონო. სანამ ეს შეიწვება, ხახვის დამუშავება, ვიცით? არა. გასწავლით. ყველაფერს გასწავლით. ესე იგი. იმედია დედაჩემი არ უყურებს ამ გადაცემას. დედა, აპატი. როგორ არ ვიცი, რაღაცები რაც მიჭირდება იმის გაკეთება ვიცი. ამას აქვს. უკანა ნაწილი და წინა. კი, ვაჭრი ორივე, ესე. არა, წინა საჭრი მარტო. აჰა. მერე ვსხვნით. მერე ჭრი შუაზე. ოპა. აჰა. ამას ტოვებ, ამას უკავია მთელი ხახვი. ხო. მერე ნახე რა მარტივად ძურება ეს მოფიდება. სო, გასაგებია. პირდაპირ ძურება ეს. რა კარგი რაღაცეები ვისწავლე, იმიტომ რომ ხალხთან ურთიერთობა იყო ჩემთვის ყოველთვის პრობლემა, მართლა. კიდე. ხან ესე ვჭრიდი ხან. ეხა მითხარი, ცრემლი რო არ ვიდინოთ, მაგისტრის რა უნდა გავაკეთოთ? წყალი. მე ვიცი რომ წყალი უნდა გადავო. ერთი კიდე ვიცი. ზეთი რაღაც. არა. წყალი გადაავლეთ უბრალოდ. არის ორნაირი დაჭრის
მეთოდი. შეგვიძლია დაჭრა ესე, შეგვიძლია დაჭრა ესე. რა. ჩვენ რომელიც უფრო მოგწონს რა. ესე როცა ამას როცა უყოვებ, ჭრი ესე, იმიტომ რომ რა ხდება. ამას უკავია მთელი ხალხი. კი. კი რა, ჭრი ესე ძოლებს. აჰა. ნელა, თუთურილი. ძოლებად შეხედავ, ამას მაინც უჭირავს, ასა გადის აქ არის, ადიოზე. ჭრი. შემდეგ ესე შუაზე ჩაჭრი. აჰა. ამ ყველაფერს. და მერე უკვე ნელა შეგიძლია გააგრძელო. წვრილად ჭრით მოგრად ხავს. წვრილად, კი. წვრილად ჭრით ხავს. იქიდან რაღაცები გვესხმება, მე მგონი. არა, თავზე არ ვაფარებ, ხო არაფერს შეწვის დროს. შესწვის დროს, იმიტომ რომ მოიხარშება თუ არ გინდა ეს. მოდი იმ ხახვის საჭრას მე ვცდი, თუ არა გვაქვს არ და მაგ ხახვის. შეიძლება, ცადით. აბა, ეხლა მე რასაც გიყურე იყო ეს. გამოგდი. კი. ხახვის საჭრა თუ არ გამომივადა მაშინ რა ვიცი რა. ნახე როგორი ფერი მიიღო. მიგეშინია. არ მოყვა. ნახე როგორი ფერის კატამი და. ვაიმე დედა შემესხა. იშველეთ. უშველეთა. აჰა. ო, გაჩერდი. და ეხლა გააგრძელე. ესე. ხო? ამასობაში კატამი გახდა ძალიან ლამაზი. გამოდი გოგო. მოდი ახლა ნიორი დავამუშავო. მოდი ნიორი დავამუშავო. ნიორის დამუშავების ხერხები. გააჩნია რისთვის გინდა ნიორი. თუ ლამაზად დაჭრილი გინდა, ეხლა რასაც გაჩვენებ, ეგ არ გამოვა, მაგრამ თუ ჩქარად ჭირდება ბევრი ნიორი, ეს არის ყველაზე კარგი რამე. მე რასაც ხმარობ. დებ ესე. დებ დანას ხელი პირით. ოპა, ეგეთი რაღაცა პირველად ნახე ახლა. დანის პირი დაადეო და მე დააჭირო. ამოვიდა. ეხლა ვაკეთებ ეს რაღაც. საბოლოოდ ამაშივე შევუშვებ ღუმელში, თუ გაქვს სახში ესეთი რამე თიხის სპეციალური ღუმელის ჭურჭელი ან ღუმელის ჭურჭელი შეიძლება პირდაპირ იმაშივე ააწყოთ ეს კერძი. აი ნახე თვალები მეწვის უკვე, ფრემლები მოვიდა. რისგან გოგო? არ ვიცი, ალბათ. ალბათ, არა უშ. ცოტას ის. მატირეთ კიდეც რა. არა. ამ ქათამს ახლა ჩვენ არც მარილი, არაფერი არ გვიქნია. ჯერ არა, ავიღოთ, დავჩხლიდოთ, როცა ღუმელში შევდეთ, რომ შიგნით კარგად მოვიდეს. აჰა. ეს მაჭრე. და ამაში უკვე ვაკეთებთ ჩახოხბილის соуს. აი ეს ხიმები, აი დედა, დაგეწვა. აი მე გოგო, სულამწვარი არა ვარ. ამაში არის ნამტოები, რა გინდა, აი ხიმები და ამაზევე გავაკეთებ ჩვენ соуს. სიგებრიელეს მისცემს ახლა ამ соуს. Yes. Okay. ესე იგი, გვაქვს ხახვი, დავიწყოთ პამიდურით. შეგვიძლია პირდაპირ ჩავროს, დაიშლება თვითონ. თავის. როგორ იყენებს ტომატის პასტას? მაგრამ ეს უფრო კარგია. რაღაცა საოცრება მზადდება. უკვე ცუდად არ. ჯერა შეგვიძლია სანამ პამიდორი ციტრო, შეგვიძლია გვერდზე ხახვი. ცალკე? აჰა. მაინც ერთად მინდი. აი შეხედე, ნელ-ნელა ახლა რომ შეიტყვა, სადაც შეიტყვა, გადმოაბრუნა და გადმოდის თავისფერი. თეთა. ამასაც უკვე შეგვიძლია მიცეთ ნიორი, მაგრამ ესე პირდაპირ? არა, ნუღიშინია ეს. უნდა დავჭყლი. კი. და ახლა ამაშივე დავამატოთ წყალი. სადღაც 400 გრამი წყალი დავაწყო. ჩვენთან ყველაფერი არის თვალის ზომი. ნახე უკვე რა გემრიელად გაკეთა, ვაიმე. დედა. აქ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ სხვა რაღაცები დავამატოთ. აბა მითხარი, აქ უკვე 100. მოდი ვცადოთ 1-2 სოიას ყოფს. 2 სოიას ყოფს დაემატა. რა გამოვყვა. ოკეი. ცოტა ვცადოთ შაქარი. ახლა ჩვენ გვაქვს ამ соуსის ბაზა, რომელსაც შეგვიძლია ცოტა დაფნის ფოთოლი დავამატოთ. ამას ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ რაც გინდა. დაფნის ფოთოლიც უხდება. დაფნის ფოთოლი ძალიან უხდება ზოგადად соуსებს, ესეც სახლურს. აჰა. შეგვიძლია ჩავამატოთ ცოტა ციტაკა. ჩვენ გავაკეთებთ ცოტა სახლურ ჩახოხბილს. შემდეგ ცოტა ძმარი 1-2 კოვზი, ესეც. აჰა, 2 კოვზი ეს ჩავასხი. სოია ჩავასხი, ცოტა მარილი დავამატოთ. კილპილიც. ეხლა შეგვიძლია გავსინჯოთ რა გამოვიდეს ნელა. აბა, დავხედოთ. აი მე დედი კომიშა. კარგია? აი მე.
ხო, ეხლა ამის პრინციპი რა არის? გვინდა რომ დარჩეს ცოტათი სველი, იმიტომ რომ соуსი არის კიდე უმალში უნდა ვაცხოთ და სულ რო არ გამოშვეს, გვინდა რომ იყოს ცოტა ნამიანი. შემდეგ დავამატოთ რეჰანი, ამის დაჭერას გესწავლება. მადლობთ, კარგად. კაია ესე? ჩვენიერი, აბა გვანახ. კარგად ჭრი? ჩვენი. ვაიმე, მიშვენე. არ ჭრი, ხო კარგად. ჩვენიერი. რა თქმა ვერ გავიგე. ვიყურე, ქვევითიყურე, არ მოიჭერე. რეჰანი, აუა. რასუნი. მე რასუნი გავუშვა. ცოტა კინძი, ცოტა ოხრახუში. ნახე, ვაიმე. უცე. და ამასაც მოვუყურებთ. ცოტა წყალი დავამატოთ კიდე, იმიტომ რომ გამოვაცხოთ. ესე იგი, ჯერ ფქვილი და კარაქი არ გამოგვიყენებია. კარაქს ახ ჩაუშვოთ და ფქვილი არის ესეთი ასარჩევი ამბავი. ფქვილი შეგიძლია შეასქელო ეს соуსი უბრალოდ. შეგიძლია კარაქი გადაურიო ფქვილს პირდაპირ, სადაც 300 გრამზე დაუშვათ 30 გრამი ფქვილი. გადაზევ და მერე ჩაუშვებ ერთად და გაგისქელდება. მაგრამ შეგვიძლია არ გავაკეთოთ, შეგვიძლია პირდაპირ გავაკეთოთ. ჩემთვის ახლა ისეთი სქელი соусია ეს და ისეთი გამოა რომ არ არის აუცილებელი, უბრალოდ კარაქს მიცემ, რომ გემოზე მიყვარს. ოდანა. როცა კარაქი გავუყურო, კიდე ერთხელ გასიდე მარილზე და პირდაპირ. საოცრება მზადდება მეგობრებო. ეხლა ამას კი ბატონო. ვასხავ. ეს ვასხავ ყველაფერს. და შეგვიძლია ჩავდგათ ღუმელში პირდაპირ. თუ პოლგა გაქვს, შეგიძლიათ პოლგაც გადააფაროთ. რამდენი ხნით ვდგავთ? დაახლოებით 9 საათი ღუმელში ყოფ. 9 საათი და რას აკეთებთ ახლა? ეს ხო პრინციპში უკვე მზად არის და ანუ ღუმელი რას უკეთებს მაგალითად? უფრო მეტად რას ხდის? მოყავს ეს ხორცი. соуსი შედის შიგნით, გოგილის დროს შინ გაჟღენტილი იქნება მთელი კადანი. გასაგებია, ეხლა ყველაფერი გასაგებია. შევდგათ ეს ღუმელში და ველოდებით 9 და დაუბრუნდეთ 9 საათში. დავიდა ჩვენი მომზადების დრო, დაუბრუნდით სუნი, კარგი დგას. ამას უფრო გაკიგაშალი. მაგარი პური დავდე. დაი პური. გავიქეცი. აბა მეგობრებო, ვნახოთ დღეს როგორ ხო, როგორ დუხს და თუხებს. აი ესეთი რაღაცა გამოგვივიდა ჩვენ. საოცრად. ყველა მხრიდან და გადაიღოთ ახლა ეს. მოდი დავიწყოთ გადაღება. მე მინდა ბარკალი. შენ გინდა ბარკალი, რომელიც უნდა მივა. აი ეგრევე მივაგენი შენ ბარკალს. იცი რა ქართულა თუ არის, მაშინ აი ქართულად ესე გავსინჯავ, აი. ნახე. ქართულად ესე. გამოცხვა. მითხარი რომ გამოცხვა. წარმოუდგენლად გემრიელია, აი. ბრავო. დიდი მადლობა, ბრავო. მოიცა მეგეთქვით ყველაფერს. გავს ჩახოხბილი. საოცრება. ჩახოხბილია ნამდვილად. რას ფიქრობ, აბა შენივე შედევრზე? ძალიან გემრიელია. ცოტა ხან დავბრუნდებით. არის ძალიან გემრიელი, არის ძალიან ტრადიციული გემოსი, მაგრამ ცოტა ეს უმელში გამომცხარი ეფექტიც და გემოც აქვს. გამოიწერეთ ჩვენი YouTube გვერდი CULINARY, Facebook გვერდი, Instagram გვერდი, ყველა გვერდი რომელიც იყავით და იქ ნახავთ კიდევ ბევრ საინტერესო რამეს. გემშვიდობით შემდეგ შეხვედრამდე, ნახვამდის. ნახვამდის.